რეგიონული განვითარების სამინისტრომ ცაგერისა და ლენტეხის თვითმმართველობების მიერ წარდგენილი პროექტების ძირითადი ნაწილი უკვე დაამტკიცა. 2013 წელს ორივე რაიონში 4.250.000 ლარის სამუშაოები შესრულდება, რომლის ფარგლებშიც წყალგაყვანილობისა და კანალიზაციის სისტემები მოწესრიგდება. ჩატარდება ნაპირსამაგრი სამუშაოები და ყველა სოფელში შეკეთდება ხიდები. აღდგება კურორტ ლაშიჭალასა და ძუღურთან დამაკავშირებელი გზა. სარემონტო სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩაუტარდება ქუთაისი-ალპანის 50 კილომეტრიან გზატკეცილსაც. ყველა აღნიშნული სამუშაო მაისში დაიწყება და სავარაუდოდ წლის ბოლოს დასრულდება. დამტკიცებული იქნა 32 პროექტი, რომლებიც განხორციელდება 2013 წლის განმავლობაში. ამავე დროს არის მსამზადებელი, არის კიდე სამუშაოები და არის დიდი იმედები მისი, რომ დამტკიცდება კიდევ ალბათ ერთი, სულ ცოტა ერთი 10-ოდე პროექტი მაინც, სადღაც ზაფხულისთვის, ანუ დაემატება და ამ მიმდინარე წლის განმავლობაში ეს პროექტები დაფინანსდება. დანარჩენი პროექტები დაფინანსებული იქნება შემდგომ ეტაპებზე. საბოლოოდ წინადადება ჩვენ ქონდა 10 დასახელების, აქედან 9 დაფინანსდა. შემდგომში 2.450.000 ლარს მიაღწია ამ პროექტებმა. National Geographic-მა პრეზენტ